უძრავი ქონების ყიდვა გაყიდვან იჯარი დაღება და გაცემა დღეს ისე ჭირს, როგორც არასდროს, როგორც დეველოპერულ ისე სამაკლერო კომპანიებში საუბრობენ, რომ ბაზარზე მუშაობა თითქმის განახევრებულია. ახლა ერთადერთი რაც ეიმედებათ, ტურიზმის სრულად ამოქმედება და გარკვეული მიმართულებებით რეფორმების გატარება. როგორია ეკონომისტების პროგნოზები, ვნახოთ რეპორტაჟში. Коронавирусის პანდემიის პირობებში, რომ მნიშვნელოვნად შემცირებულია უძრავი ქონების ყიდვა, გაყიდვა და გაქირავება სიახლე არავისთვისაა. Თუმცა, როგორც სამაკლერო აგენტები, ისე დეველოპერები აცხადებენ, რომ წინ ვერც დღეს მიიწევენ, როცა გარკვეული შეზღუდვები მოიხსნა და თითქოს ეკონომიკა ამუშავდა. მდგომარეობა გაცილებით რთულადაა. ეკონომიკური კრიზისის გამო მშენებლობების ნაწილი გაჩერდა. Უკვე დასრულებულ კორპუსებში კი ბინები ისევ არ იყიდება. Ყველაფერი დამოკიდებულია სახელმწიფოზე, როგორ წავალთ, რანაირად წავალთ წინ, ეკონომიკის განვითარება რა ფორმით მოხდება, როგორ მოხდება და ნუ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ალბათ ისევ ზუსტად მაგას ვამბობდი, რომ გრძელვადიან პერიოდზეა უკვე გათვლილი ყველაფერი, თითოეული კომპანიის გაჩერება რა თქმა უნდა ეს იწვევს სერიოზულ ზიანს. Იგივე საუნიშნავ როგორც კომპანიებისთვის, ასევე მომხმარებლებისთვის. Თუ არ იქნება რა თქმა უნდა ეს პანდემიის გამო გამოწვეული უამრავი შეფერხება, დაახლოებით ალბათ 4-5 წელიწადში რაღაცა სერიოზული წინსვლა უნდა ვიგრძნოთ კომპანიებმა. Სამშენებლო სექტორში ამბობენ, რომ როგორც სხვა მიმართულებებისთვის, დეველოპერებისთვისაც ერთგვარი ხსნა ტურიზმის ამუშავება იქნება. ხელმძღვანელებს გარდაუვალ აუცილებლობად მიაჩნიათ ცესხების პოლიტიკის გადახედვა და ფართო კონსულტაციების წარმოება ბიზნესსა და ხელისუფლებას შორის. Საჭირო არის, რომ ყველა ის რეგულაცია, რომელიც ხელს უშლის რაიმე ფორმით ბიზნესს, სამშენებლო ბიზნესზე მაქ მიამწუთა საუბარი და ისევე სხვა მიმართულების ბიზნესსაც, რომელიც ხელს უშლის ბიზნესს განვითარებაში, რომელიც მას აბრკოლებს და გაურკვეველ ბარიერებს უწესებს, ვფიქრობ, რომ ეს რეგულაციები უნდა მოხდეს მათი გადახედვა, უნდა მოხდეს მათი გარკვეული ნაწილის გადავადება, გარკვეული ნაწილის ასევე გაუქმებაც კი, და ამ მიმართულებით უნდა მოხდეს ფართო კონსულტაციების გამართვა ბიზნესთან და ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, ჩვენი შემხედრი წინადადებები და მნიშვნელოვანი არის, რომ აი ამ ფონზე და აი ამ ამას თუ სწრაფად გავაკეთებთ, ჩვენ მივიღებთ შედეგს. Razarali განიცადა უძრავი ქონების ბაზარმა ბოლო ერთ წელში მიმოხილვა TBC კაპიტალმა გამოაქვეყნა. წერს, რომ გასულ წელს ბათუმში ბინების 7500 ტრანზაქცია დაფიქსირდა, რაც 2019 წელთან შედარებით 40%-ით ნაკლებია და ტენდენცია მიმდინარე წელსაც გრძელდება. საბროკერო კომპანიაშიც იმედებს ტურიზმის გამოცოცხლებაზე ამყარებენ და აღნიშნავენ, რომ შეღავათი განსაკუთრებით მაშინ იქნება საგრძნობი, როცა საქართველოში უძრავი ქონების შეძენით უცხოელები ისევ დაინტერესდება. Ქირებიც ასე ვთქვათ დაუბრუნდება თავის პანდემიოდან მაჩვენებელს და ისევ რა სამნიშვნელოვანია ითქვას გზელვადიანი პერსპექტივიდან, იმიტომ რომ ხა ზუსტად კვარტალზე თქვა ძალიან რთულია როდის იქნება, მაგრამ ისევ უძრავი ქონება ინარჩუნებს მიზიდველობას და არის სხვადასხვა მიმართულება, როგორიც არის მაგალითად თქვა სასტუმროების შენობა, რომელსაც შეიძლება ცოტა უფრო გვიან დაიწყოს უფრო აქტიურ ფაზაში შესვლა, ხო, რეალურად ეს მიმართულება შეიძლება იყოს თქვა, მაგრამ მთლიანობაში შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ თავარია, რომ როგორც კი ასე თქვა ჩვენი თქვა ბიზნესი დაინახოს, რომ ტურიზმი აღდგა რეალურად, უკვე ეს იქნება სიგნალი, რომ აი ამ მიმართულებით ისევ სანაცვლო აქტივობა აღდგეს. Постпандемиურ პერიოდში საქართველოსთვის ეკონომიკური საქმიანობის გამოცოცხლებაზე, რომ ძირითადი ზღვარი ტურიზმზე გადის, თანხმდებიან ეკონომისტებიც. Ამბობენ, რომ უძრავი ქონების ბაზარს, განსაკუთრებით ბათუმში, სწორედ დარჩენილი რეგულაციების მოხსნა და გარკვეული რეფორმები უშველის. მნიშვნელოვანია, რომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, რადიკალური რეფორმებია განსახორციელებელი, ხარჯებია შესამცირებელი, მათ შორის ადმინისტრაციული მიმართულებითაც, იმისთვის, რომ ეს გამოთავისუფლებული თანხები მოხმარდეს ეკონომიკის გამოცოცხლებას, გარკვეული შეღავათების გაწევით მათ შორის. ასევე მნიშვნელოვანია იზოლებით შეტანილი საპენსიო შენატანების ადამიანებს, ვისაც იზოლებით შეატანინეს, ესე ვთქვათ, და ამ სისტემის მოპირწების შემდგომ ამ თანხების ნებაყოფლობით უკან დაბრუნება, ყველა გადაწყვეტილება, რასაც მივიღებთ, მათ შორის ხარჯვასთან დაკავშირებით, ანუ საბიუჯეტო რესურსების ხარჯვასთან დაკავშირებით, ის იყოს ხარჯეფექტური და მიზნობრივი, აი ესეთ
მდგომარეობაში, როდესაც იმყოფება ქვეყანა. რეალურად ეკონომიკა უნდა გავხსნათ ის შეზღუდვები, რა შეზღუდვებიც არის, უნდა მოხსნათ საერთო და ეკონომიკური აქტივობა უნდა განვაახლოთ, რაც შემოსავლების ზრდასთან არის კავშირში, ეს კი ჯაჭვური რეაქციის სახით უკვე მოთხოვნის ზრდასაც ასე ვთქვათ იწვევს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ ტურიზმი ასე ვთქვათ ისევ და ისევ მაქსიმალურად დროის მცირე მონაკვეთში გააქტიურდეს, გამომდინარე იქიდან, რომ ტურისტები როდესაც შემოდიან ის ბათუმის ასე ვთქვათ ტერიტორია არის უფრო მიმზიდველი ინვესტორებისთვის, ისინი ყიდულობენ სხვადასხვა უძრავ ქონებას და შესაბამისად მოთხოვნა უძრავ ქონებაზე იზრდება. ეკონომიკური გათვლები ასეთია. იმისთვის, რომ რეგიონი პანდემიამდე არსებულ ეკონომიკურ ზღვარს დაუბრუნდეს, სწორი პოლიტიკის შემთხვევაში 2-დან 5 წლამდე ვადაა საჭირო. ტურიზმის გაცოცხლებას კი 2022 წლისთვის ელიან.